ბუშტები სამებო ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ადგილი თუ არის რამე რაც ვერ წარმოგიდგენიათ ყველაფერი აქ არის მაგრამ მან აქ ყველაფერი შეიცვლება ესეც თავისუფლების ორმანი გრამპი მოდის ყველას მოგაჯადოვებთ აბრაკადაბრა ჩემი სამეფო მოაჯადოვეს. იცი ეს რას ნიშნავს? იმას, რომ პრინცი ჩემს გადასარჩენად მოვა. რაღაცნაირად ფრთხილად უნდა დაგსვან! ეს რა ცხენია? ცოცხალი გიგანტური დრაკონი ყოფილა! და სიჩქარის გადაჭარბებისთვის ჯარიმა გამომიწერა. ორაკულთან შევლა არ და გავიწყდეთ. მიდი, გაფრინდი! მამალა ხარ თუ რა თქვია? უმშვენიერესო პრინცესა, როგორც იქნა მე შენ გიპოვე? ვერ წამოვიდე. ხო, მე რე მომიყევი. ორაკულისკენ მიმავალი გზის როკას ვეძებთ. ვერ დაგეხმარებით, მე მხოლოდ როკების ოთახისკენ მიმავალი გზა ვიცი. ჩვენ ისედაც როკების ოთახში ვართ. ესე იგი გამოგადექი. ოკუს, მოკუს, აკრისტვის მოხვედითუს. რაღაც იაფასიანი ორაკულია. ვითომ, გინდა ახლა ავდგედა იმ შარვლის ამბავი მოვუყვე, ტერი? ო, რომელი შარვლის ამბავი? არაფერი, მართლა გენიალური წინასწარმეტყველია. გააკეთე შენი საქმე, ჩემო მამაცო პრინცო. კაკი, გავიქცე! და მე არავინ გამეხმარება? მაშინ მე ქმედით უნარიანი ვარ, არა? ანუ შეგიძლია შენ თვითონ გააკეთო რამე? აი თურმე რას ნიშნავს ქმედით უნარიანი? მაშინ არა, ასეთი არ ვარ.